მასშტაბური გამოსვლებია ბათუმშიც, აქცია უნივერსიტეტიდან დაიწყო, პროტესტი მთელი ქალაქის მასშტაბით იშლება. მსვლელობა საბოლოოდ ევროპის მოედანზე მივა. ჩვენი კორესპონდენტი თამარ თედიაშვილი აშუქებს ბათუმში პროტესტს და ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ხელისოვ ახო ამ წუთებში მიმდინარეობს ბათუმში მსვლელობა. აქცია დაიწყო, როგორც აღნიშნეთ, ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის კიბეებიდან, ადგილი, რომელიც არის სიმბოლური და ამ ადგილიდან ძალიან ბევრი წვლილება განხორციელდა ბათუმში. სკოლის მოსწავლეები, სტუდენტები, გაფიცული ლექტორ მასწავლებლები, პოლიტიკოსები, რიგითი ბათუმელები, ძალიან ბევრი ხალხია დღეს ბათუმში და თქვენ ალბათ კადრში ხედავთ, რა ხდება. ეს არის ახალგაზრდების მიერ ორგანიზებული საპროტესტო აქცია. აქ ძალიან ბევრი ბათუმელი, ერთ-ერთი ახალგაზრდა, რომელიც ფაქტობრივად ყველა აქციაზე არის, ანდრო ვარშალომიძე. მე ახლა მას ვკითხავ მისი მოტივაციის შესახებ. რატომ ხართ აქ ყოველ დღე? რა იმედები გაქვთ? რას ელოდებით და რას ეწვით ხელისუფლებას? პირველ რიგში აქვს გავარ ჩემი ევროპული მომავლისთვის, ჩემი თანატოლების, თქვენი იმ მეორე მხარის მომავლისთვის, რომელიც არის ევროპა და ნათელი მომავალი. ჩვენ ახალგაზრდებს არ გვინდა იმ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც კორუფცია, სადაც ბნელა, სადაც ადამიანებს იარლიხს აწვდიან, რომ თითქოს ის აგენტია. ჩვენ ახალგაზრდები ყოველთვის მოტივირებულად გამოვალთ ისტორიის სწორმხარის პროტესტზე. ჩვენ მოუწოდეთ ხელისუფლებას, რომ გაიწვიოს კანონი, რადგან პირველ რიგში მათი შვილების მომავალსაც აზიანებს და ჩვენისაც. ამიტომ მოუწოდებ, გაიწვიოს კანონი, არა რუსულ კანონს, კი ევროპას. მადლობა. ერთ-ერთ მონაწილეს უსმენდით თქვენ აქციის. აი ხედავთ, რა ხდება ახლა ბათუმის ქუჩებში. მსვლელობა მიმდინარეობს, ისინი აპირებენ მთელი ქალაქის მოვლას და საბოლოო ადგილი მათი იქნება ევროპის მოედანი. არჩილ ბერიძეც არის ერთ-ერთი მათგანი, რომელიც ფაქტობრივად ყველა აქციის მონაწილეა. არჩილ, შენი ხმა რუსთაველზე, შენი თანატოლების აქციის მონაწილეების, რა გინდა მათ რომ გააგონო და რა გინდა უთხრა ხელისუფლებას? ჩვენ ხელისუფლებას გვინდა უთხრათ, რომ ქვეყანა რო ამბობდნენ ორად არის დაყოფილი, რეალურად არ არის, არის მხოლოდ ერთი მხარე, ეს მხარე არის საქართველო და არავის უეცილები ჩვენ სამშობლოს სიყვარულში, მაგრამ ნურც ნურავი შეგვეცილება და შეეცდება რომ წაგვართვა სამშობლო. მადლობა. აქციის ერთ-ერთ მონაწილეს უსმენდით ახლა თქვენ. ბათუმში საკმაოდ მასშტაბური აქცია მსვლელობა იწყება, მიმდინარეობს, უფრო სწორად, ეს ახალგაზრდები აპირებენ მოიარონ ქალაქის ქუჩები და საბოლოოდ მივიდნენ ევროპის მოედანზე. ახლა ისინი მღერიან საქართველოს ეროვნულ ჰიმნს და გიტოვებთ მას, მოუსმინო ჩვენმა მაყურებელმა.